ესე იგი, რამდენიმე წუთის წინ დასრულდა პრესკონფერენცია. ამ საოცარი გამოწვევების მხარდამჭერი სპორტჰაბზე არის მთის წყალი, რომელიც მუდმივად უდგას სპორტსმენებს და ზოგადად საქართველოს ნაკრებსაც. გვერდზე ეხა მე საბას ვეთამაშები ძალიან საინტერესო თამაშებს და ნახოთ რა გამოვა. ნახოთ. მოკლედ, პირველ რიგში მინდა რომ ყველა დროის ქართველი ფეხბურთელებისგან შექმნა შენი საუკეთესო 11-ეული. ვინც მინახავს თუ? ხო, ვინც თუ მინდა. ოკეი. ა ვინც მინახავს ეგ უნდა თქვა, იმიტომ კი ბატონო, ვინც გინახავს, მოდი ესე შევთანხმდეთ. აი, კარში მამარდა. მარჯვენა მცველი კაკაბაძე, დაცვაში კვერკველია და კაშია. მარცხენა მცველი. ცოტა ხანდახან საბასაც ჭირდება დაფიქრება. ხო, აბა, მოდი მარცხენა მცველი იყოს ნავალოვსკი. შუაში კანკავა და კიტეიშვილი. რთული ყოფილა მე მგონი, ხო? მაგარი ვაიმე. კვარა. რა თქმა უნდა. ჩაკვე. რა თქმა უნდა. ოქრი. და მიხაუტაძე. ნუ შენი 11-ეული გამოგივიდა. ხო, მაგრამ ერთი 11 კაცს შეუკრავდი, იმდენი არიან. მართლა.